აგიტირებული დარბაზის დაწყვილებას კი მომღერალი ლაშა გვარაძე შეეცდება. გამარჯობათ. გამარჯობათ. სახელი გვარი? ლაშა გვარაძე. რატომ ხვდით დღეს ჩვენთან? შენი გულის და მოვედი. ჩემი გულისთვის. ماشي შეგიძლიათ დაატკბეთ და გახვიდეთ. არა, ხელს ნუ გვიშლეთ ახლა ჩვენ. რატომ ჩემი გულისთვის? ძალიან მომწონ ხარ. მართლა? და დიდი ხანია? პროფილის შემდეგ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. მიცი ამურის ზამბები გაიხვართა. იმისთვის რომ ჩვენც მოგვეწონოთ. Na გვითხრათ რას გააკეთებთ დღეს, რითი გაგვაოცებთ? Da, კარგად გააკეთოთ, აღმოსავლეთ. Მე დღეს ვიმღერ. Ხელს ვუმიშლით ერთი წამით. Дех. Მე დღეს ვიმღერ. Იმღერებთ. Მოდი, ჩვენთან, ჩვენთან, ჩვენთან. Მადლობთ, ბიჭებო, მადლობთ. იმღერებთ. დიახ. რაზეა სიმღერა? აა სიმღერა არის ამ ცხოვრებაზე, ამ ცხოვრებ კარგია, მე მიყვარს სიმღერები ცხოვრებაზე. გთხოვთ მაშინ. Чем-то крадуется ветер, и почему отобрати бывает так жестоко? Зачем кому-то умирать, чтобы он нам не был замечен? Много раз их почему оставил Бог на их? Парень, когда ты как это ворами на дачи, ротик схели. День уходящий не вернуть, не торопись пройти. მიჭერია. მითხარით აბა ახლა რა გინდა? შენ გადაწყვეტე და ხა ჩვენ ერთი შეხედავთ ჩვენ რამდენად მოგეწონა შენ ეს ყველაფერი. იცი რა, სიმღერა თვათ ვერ იყო მოწოდების სიმაღლეზე, მაგრამ ჩემი გული გათბა. შენ რა სიტყვი გეკა? კითო არა. არა, რა თქმა უნდა. ადამიანმა თქვა მოვედი რომ ენახეო და კი, უნდა უთხრა ასეთ ადამიანს. კარგი, მაშინ ჩვენს მონაწილეს ექნება ორი, არა და ერთი კი. რა ვქნა? რაც სამწუხაროდ ნიშნავს. მე მარტო ვარ. მადლობა.